موقعی سلمه بیت میوارد هم موقعی میرده میدرس تماشو شادو فایتس تورت تبی میوت خی لیس پلیا تو میخوته کارگتا هم مخصوص میمون میوت خیا تا دخیس ویغیدی اخال یراغیبس اخال تاسات مستا اسه شمدک на видеоში ჩვენ დავხუროთ ერთი გზა და გადავედით ახალ გზაზე. ამიტომ დღეს ვითამაშებთ იმ ახალ გზაზე. ამი არ მითამაშია, მინდა და ვიდეოს გადაღება და მოდი თქვენ ერთად ნახავ მეც რა ხდება და ის უნდა შევძლოთ დღეს. Adam de modi kawagetot yaragebi ro ar moqulan advilat da movigot ogoni sio a sen damcha rogat kaiebi mkonda akit tit nakhav. Моди сени. Моди сени вас. Магия кавалерот, егос магия. E vocês vão ver, errarei cada vez de modi tamar sem. Então, na hot tu rachteba ak akwak is akruatamashi ak video rahat takat suratamashi. Modi na hot video rachteba. ეს მეგობრებო, მე მგონი ჩემი შეყვარებულია თუ ცოლია ვერ გეტყვით, ანუ რაღაც ამიმსგავსია. მე მგონი შეყვარებულია, მოგვდაც ეს და ტიტანს მოკლის შემდეგ დავებრუნებთ ჩვენ შეყვარებულს. კარგით, მოდი დავიწყოთ ამას ჯერ მოერევით. Am tot ce rând David Hall de seni. Normal, ეს ცოტაც ნელიქნა, მოდი ეს ვითამაშოთ დღეს. Და უცადოთ ემის დამარცხებაც. Ცადოთ თუ დავამარცხეთ, ხო, კაი. Თორემ და შემდეგ Let's Play-ში გადავიღებ იმ ვიდეოს და დავამარცხებ აუცილებლად. მოდი ნახოთ. ვაა, მაგარია. Mara o evi aia. Magari. Magari me mai ce mi. Iar acum ce mi ia. Acu ia lui ce mara.
Bu es salın magarin. Ego argia es marago datu gabeza. Zatik amo utzulit hori. Haze algrajani birmokulo. Amat. Მოდი მეგობრებო, დავაპაუზებ მე აქ და შევცვლიდა დაგიბრუნდებით ახლა. და დავბრუნდი მეგობრებო, შევცვალე ხმალი ავიღე, ნახოთ როგორია. ახალი გახსნილი ეგეც. მოდი ვნახოთ თუ ივარგა. თორე კიდე შევცვლი. ეს რამა ჩამოგიდებული. Varo გავიკლეთ ხმალზე დამოუყვებელი ალბათ იმერა ხმალოდი და ვიდეოში რომ ჰქონდა იმიტომ რომ ძალიან მეჩვიე ძალიან მაგარი მაგარია მაგრამ თუნწოს და კარგად აწკლავს ისთვის როგორ მაგრამ მე იმას დავამოღავე მაგრამ ამიტომ აღარ მიჭირს იმი ხვლით მოკლა უძებ გადავით აო ეს არ მინდა არა არა აი რა აი მოდი ვითამაშოთ ეგ რატომ ჩავრთე მომკლა რა. კაი, მოდი, იარაღ შევცვლი, თორე არ ვარ გავაფშე ხმალი რა. თათან ეს ცოტა ძნელი ჩამერთვა ხოლმე. დავაჭირე ხელი რაღაცების. მოკლედ რაღაცების მეტად გემატება და მე იმ გეინთაც აკეთებ ხმალს და ასე შემდეგ, მაგრამ უფრო ძნელდება, ამიტომ არ გვინდა ჩვენ ეს, მოდი უძებ ხმალს ავიღებ და გავიდეთ. მალე რა ჩაიდოთ თორე დიდი ვიდეო. აი მოდი ავიღოთ ისე ეს, თორე. თან უძებ ოგლა ავიღეთ და ძალიან დიდი ვიდეო წარმოგვიდგა. ასე. გავიდეთ ახლა. ჯერ ორი ვითამაშე და უკვე აწუწი ვიდეო და ცოტა დიდი გამოკლა რა მითი უცებ მოკლა და
Evet, havalı Google'ı özürtüyüm. Neler neler var? Bir de polatura üstü uaklodi. Ami şimdi modis titani. Ve Omel tanı tutsunla talent ne liyfeva. Sero. Şimdi let's play talent magari teva. Sibatla gözü titan aldı მეოთხეთ დავიწყე თამაში უკვე. რადგან ხანდახან წამეშალა ზოგჯერ Android-მა გამიჭედა და დარეფრეშება მომიხდა და აი მოკლედ წამეშალა და წამეშალა ეს თამაში ვერ დამხურა და ვერ ახო და მერე ნახე რა ქვია თუ ვხდები აპზე იყო თუ Play Mobile-ზე აღარ მახსოვს. გადმოვიწერე ეს. ანუ ბევრი ფული რო გაქვს და შეიძლებაული ანუ და რავი მალე ფურა არ ბაქახა ეს დიდი და დიდი ხნის დაწეულა უკვე ფურა. და ადაც კი გადამეღო ამის ფულო ადილე. თუმცა ერთად მეც ვნახავ რა ხდება ბოლოში. ახლა ჩახუში. ადი რა ბაბუ. დავანებეთ. აუ თავში დამატოს. ადი რა. და მალე მეგობრებო შეიძლება გადავიღო ერთ-ერთი თამაში რომელიც ძალიან მოეწონებათ საბჭოხაროთ მე YouTube-ს უნდა დავატო იმ თამაშზე ანუ აგზალვა სლოგანების აგზალზე ამებლოკავენ ვიდეოს და არა თემა ყურების უფლება. მოკლედ რავი, თუ გადავიღე აუცილებლად უყურებ ბიჭებს, აუცილებლად მოგეწონება ეს თამაში. ის ხმალი თუ რაღაც რომ ქონოდა მე ახ უკვე ჯერმე უბრალოდ მესამე კაცი არ მეყოლებოდა მოგლული მე მეშვიდე ზვარ უკვე ერთი ყველაზე დიდი ვარ მეგობრებო აქ ან ასვლელი აგრესიულზე არა ერთხელ ვიყავი შემდეგ მეც რა აღარ მახსოვს რა ფიზუდა მაგრამ აგრესიულზე ვიყავი გადასული ანუ ეს ასე ის ნახა აი ეს თეთრი რაღაც როი შევა ჩემი სიცოცხლის ქვეშ
გადადიხარ ხარზე და ასე შემდეგ განახეთ ახლა გადავალ და ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს რომ ანუ უფრო ძლიერი ხდები, უფრო სწრაფი ხდები და უფრო არ მაგდება სიცოცხლე და ასე შემდეგ რა. და ეს მაძლევს რა თქმა უნდა ფულსაც, ცოტა მეც. ის წვეტები არა. წარმოიდგინეთ ეს რომ მოგვიწევს. ცოტაც და აი არ და ასე შემდეგ რომ ავა ეს ავა აგრესიულზე ხდებით ძლიერი სტრაფი და მოკლედ რავი. ძალიან ადვილად მოიგებთ თუ აგრესიულზე გადახვალთ. არა მგონია მე რომ ეს მოვიგო, მაგრამ მოდი სადოთ ეს რა არის, არ ვიცი. მოდი ეს ვითამაშოთ დღეს და შემდეგ ვიდეოში გადავიღებ ამას, ანუ ამ ვათამაშს და ამას ვსპოკლავ მოკლედ და გადავალ ტიტანზე. მოდი ამასაც თამაშობს და გადავალ ტიტანზე, რომლის მოკლის შემდეგაც დაიხურება ჩვენი თამაში. მოდი ამას არ თამაშობს, ამიტომ დღეს მე აქ დავასრულებ ამ თამაშს, ამ ვიდეოს და შემდეგ დისპლეიში გადავიღებ როგორც აი რაც დამჩა ამ გზაზე თამაში. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო. მადლობთ რომ მიყურებდით. გამოიწერეთ ჩემი არხი, თუ მოგეძებნათ ვიდეო დალაიკეთ, დააკომენტარეთ და დაელოდეთ შემდეგ ლეტსპლეის. გაგრძელებით.